დღეს მოგიყვებით ადამიანებზე, რომელთა საქმიანობა დაფარულია სხვების თვალისთვის. ისინი ცხოვრობენ ჩრდილში, ცდილობენ დარჩნენ შეუმჩნევლები და აგროვებენ ინფორმაციას, რომელზეც ხშირადაა დამოკიდებული სახელმწიფოების უსაფრთხოება, კონფლიქტების შედეგები და პოლიტიკური გადაწყვეტილებები. მათი იარაღი ძალა კი არა, არამედ მოსმენის, ანალიზის, დარწმუნების და საიდუმლოს შენახვის უნარია. ისტორია მათ მიმართ ერთმნიშვნელოვანი არ არის. ზოგს გმირებად მიიჩნევენ, სხვებს კი მოღალატეებად. თუმცა, შეფასებების მიუხედავად, მათი საქმიანობა ხშირად ახდენს გავლენას, რომლის მნიშვნელობა მხოლოდ წლების შემდეგ ხდება ნათელი. ეს არის სამყარო, სადაც ვალი, რისკი და მორალური არჩევანი იშვიათად არის მკაფიოდ გამიჯნული. მაშ ასე, დღეს მოგიყვებით ცნობილი ჯაშუშების და მზვერავების ისტორიებს. პირადი საქმის, ჯაშუშური, არაჩვეულებრივი შვიდეული. ნაწილი პირველი. ბუნებრივია ჩვენი ტრადიციული თხოვნით, რომ გამოყვეთ, მოიწონოთ ჩვენი ვიდეოები, ჩვენი არხი, მოუყვეთ ჩვენი პოდკასტების შესახებ სხვებს, რადგან თქვენი მხარდაჭერა და მხარში დგომა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. განსაკუთრებული მადლობა შავი ყავა Roasters ჩვენს მხარდამჭერს. მადლობა თქვენ. შევეცადე ისე გადამეყლაპა, რომ არის მოდესკა, ძალიან გამაღიზიანებელი ხმა აქვს ამას. არა ყავას, მე. მოკლედ, მე ვფიქრობ, რომ საინტერესო ეპიზოდი გველოდება დღეს. ჩვენი შვიდეულის პირველი ნომერი მატა ჰარი. შეიძლება არ იცით, მატა ჰარი იყო ამ ქალის ფსევდონიმი. სინამდვილეში ამ ცნობილ ჯაშუშს ერქვა მარგარეტა გერტრუიდა ზელე. მარგარეტა დაიბადა ჰოლანდიაში, ჰოლანდიელი იყო წარმოშობით. 1876 წლის 7 აგვისტოს დაიბადა ჰოლანდიის ქალაქ ლეოვარდენში. მამამისი იყო საკმაოდ წარმატებული ბიზნესმენი და აქციები ჰქონდა ნავთობკომპანიებში, ნავთობკომპანიების აქციებს ფლობდა, მაგრამ გარდა ამისა ჰქონდა ძალიან პოპულარული მაღაზია, ქუდების მაღაზია ლეოვარდენში. გოგონა დადიოდა პრივილეგირებულ სკოლაში, ისეთი ბედნიერი ბავშვობა ჰქონდა, მაგრამ ყველაფერი დამთავრდა, როდესაც მარგარეტა გახდა 13 წლის. მამამისი გააკოტრდა, მშობლები გაცილდნენ ერთმანეთს და 2 წელიწადში დედა გარდაიცვალა. ამის მერე მარგარეტა იზრდებოდა ბიძასთან, ბიძის ოჯახში. შემდეგ მარგარეტა ჩააბარა სასწავლებელში, სადაც ასწავლიდნენ საბავშვო ბაღების მასწავლებლებს, საიდანაც სამ თვეში გაიქცა, როგორც გაიქცა, ისევ დაბრუნდა ბიძის ოჯახში და შემდეგ იხსენებდა, რომ გაქცევის მიზეზი იყო ის, რომ სასწავლებლის დირექტორი მას სექსუალურად ავიწროვებდა. 18 წლის ასაკში მარგარეტამ გაზეთში გამოქვეყნებული განცხადების მეშვეობით დაქორწინდა 39 წლის ჰოლანდიელ ოფიცერზე და წყვილი მალევე გაემგზავრა ინდონეზიაში, რომელიც მაშინ ჰოლანდიის კოლონია იყო. თავიდან მეუღლეები ბედნიერად ცხოვრობდნენ, მათ გაუჩნდათ 2 შვილი, ვაჟი და ქალიშვილი, მაგრამ რაღაც მომენტში მარგარეტამ ცოტა მოიწყინა, მაგრამ გაუჩნდა ახალი გატაცება. ეგზოტიკური აღმოსავლური ცეკვები. იღებდა გაკვეთილებს, ძალიან მოწონდა და ზუსტად მაშინ მას გაუჩნდა ესეთი აზრი, იდეა, შეიძლება ოცნება, რომ გამოსულიყო სცენაზე. და მაშინვე მან მოიფიქრა საკუთარი სასცენო ფსევდონიმი, მატა ჰარი, რაც მალაიზიურ ენაზე ნიშნავს დღის თვალს, ანუ პოეტური სახელია მზის. მატა ჰარი მზე. შემდეგ არც თუ ისე კარგად წავიდა ოჯახური ცხოვრება, პრობლემები გაუჩნდათ, ძირითადად ეს იყო დაკავშირებული იმასთან, რომ მეუღლემ დაიწყო სმა. და შემდეგ მოხდა ტრაგედია, მათი 2 წლის ვაჟი გარდაიცვალა და მარგარეტა, მომავალი მატა ჰარი, 27 წლის ასაკში დაშორდა თავის მეუღლეს, დატოვა, ქალიშვილიც დარჩა მამასთან და უკვე 1903 წელს
მარგარეტა გაემგზავრა პარიზში. შემდეგ იგი წერდა, რომ გაემგზავრა ქალაქში, სადაც ქმრებისგან გაქცეული ყველა ქალი იყრის თავს. თავიდან პარიზში მუშაობდა მოდელად მხატვრებთან, ცირკის არენაზეც გამოდიოდა, მაგრამ ამას არც პოპულარობა, არც წარმატება და არც ფული მოუტანია, მაგრამ შემდეგ მარგარეტას გაახსენდა თავისი გატაცება ეგზოტიკური ცეკვებით და დაიწყო გამოსვლა, თვითონ დგამდა ამ ცეკვებს, თვითონ იყო ქორეოგრაფი, გამოდიოდა კაბარეების, ვარიეტეების სცენაზე და მალევე გახდა ძალიან პოპულარული. აქვე ვიტყვი, რომ ისტორიკოსები თვლიან, რომ მისი პოპულარობის საიდუმლო მდგომარეობდა არა მარტო იმაში, როგორც ცეკვავდა, იმიტომ რომ სინამდვილეში როგორც ცეკვავდა მატა ჰარი, არ ვიცით, რამდენად ნიჭიერი მოცეკვავე იყო, ვიდეო ჩანაწერი მისი გამოსვლების არ არსებობს, მაგრამ ამ გამოსვლების ისეთი შემადგენელი ნაწილი შეიძლება ითქვას იყო სტრიპტიზი და ეს იმდენად იშვიათი იყო იმდროინდელი ევროპისთვის და საზოგადოებისთვის, რომ ალბათ ამან ითამაშა გარკვეული როლი. ამიტომ გამოდიოდა სცენაზე უკვე თავისი სასცენო ფსევდონიმით, მატა ჰარი. ჯერ პარიზში გახდა უაღრესად პოპულარული, გაუჩნდა ფული, იმიტომ რომ უხდიდნენ დიდ ჰონორარებს. ოლიმპიის სცენაზეც კი გამოვიდა და მაშინ გადაუხადეს 10,000 ფრანკი, რაც დღევანდელი კურსით დაახლოებით $50,000 შეადგენს, დიდი ჰონორარი იყო, მაგრამ მერე საერთოდ დაიწყო მოგზაურობა მთელს ევროპაში, ტურნეები, სხვადასხვა სცენებზე, კაბარეებში გამოდიოდა მთელმა ევროპამ საუკუნის დასაწყისში გაიცნო არაჩვეულებრივი, ეგზოტიკური, იდუმალი მატა ჰარი. ამბობენ, რომ მას 100-ზე მეტი საყვარელი ყავდა, ძირითადად, ვერ გეტყვით, შეიძლება ჭორია, მაგრამ ძირითადად ესენი იყვნენ ბანკირები, ცნობილი ადამიანები, სამხედრო მაღალჩინოსნები, ესეთი ცხოვრება ჰქონდა. გარდა ამისა, მის იდუმალებას და იმიჯს ავსებდა ის ლეგენდა, რომელიც თვითონ მოიგონა საკუთარ თავზე და ამბობდა, რომ არის უელსის პრინცის და ინდოელი პრინცესას ქალიშვილი, რომელიც ბავშვობაში იზრდებოდა ბუდისტურ მონასტერში და ზუსტად იქ ისწავლა ეს ეგზოტიკური აღმოსავლური ცეკვები. მაგრამ 1914 წელი დადგა და ევროპაში დაიწყო პირველი მსოფლიო ომი. მატა ჰარი აგრძელებდა თავის სასცენო საქმიანობას, მოღვაწეობას, მოგზაურობდა ნაკლებს ვიდრე ადრე, მაგრამ ხშირად დადიოდა, ცხოვრობდა პარიზში, ხშირად დადიოდა პარიზიდან მშობლიურ ჰოლანდიაში, სადაც მისი ოჯახის წევრები, ქალიშვილიც იქ ცხოვრობდა. დადიოდა ჰოლანდიაში, მაგრამ ჰოლანდიაში დადიოდა ესპანეთის გავლით, რადგან პარიზსა და ჰააგას შორის ფრონტის ხაზი გადიოდა და ეს არ იყო უსაფრთხო ესეთი მოგზაურობა, ამიტომ ესპანეთის გავლით დადიოდა. ესპანეთში კი იმ წლებში, პირველი მსოფლიო ომის დროს, მოქმედებდა ესეთი ძლიერი გერმანული რეზიდენტურა. აი ეს მისი მოგზაურობები, თავისუფალი ცხოვრება, ამან გაუჩინა გარკვეული ეჭვი საფრანგეთის დაზვერვას და გადაწყვიტეს, რომ მატა ჰარი მუშაობდა კაიზერის დაზვერვაზე, უფრო მეტიც გაარკვიეს, რომ მისი ფსევდონიმი, უკვე როგორც მზვერავის, იყო H21, ანუ H21, ჰარი 21. აქვე ვიტყვი, რომ მატა ჰარის ცხოვრებაში, ბიოგრაფიაში არსებობს ძალიან ბევრი თეთრი ლაქა. ბევრი რამ არ არის დღემდე ცნობილი. არ არსებობს დოკუმენტი. მაგალითად, დღემდე არ არის ცნობილი, როდის და როგორ, სად, ზუსტად რომელ წელს დაიქირავეს გერმანელებმა და როდის დაიწყო გერმანულ დაზვერვაზე მუშაობა მატა ჰარიმ. არ არის ცნობილი. მაგრამ 1916 წელს მოხდა ძალიან საინტერესო ფაქტი. მაშინ მატა ჰარი თვითონ მივიდა საფრანგეთის დაზვერვაში და განაცხადა, რომ მუშაობდა გერმანელებზე. ეს აღიარა, მაგრამ შესთავაზა გამხდარიყო ეგრეთ წოდებული ორმაგი აგენტი და ემუშავა ფრანგებზე. ეხლა ფრანგები
თავიდან სკეპტიკურად შეხვდნენ ამ შეთავაზებას. მსგავსი ეპიზოდები ჩვენს დღევანდელ ეპიზოდში ხშირად მოხდება, როდესაც ადამიანები თვითონ სთავაზობდნენ საკუთარ თავს ზვერავის ჯაშუშის როლში და თავიდან ის დაზვერვა, სადაც ისინი მიდიოდნენ, ძალიან სკეპტიკურად უყურებდნენ, იმიტომ რომ ეს შეიძლებოდა რაღაცა ოპერაციის ნაწილი ყოფილიყო, მაგრამ ამიტომ თავიდან სკეპტიკურად შეხედეს, მაგრამ რაღაცა ისეთი უმნიშვნელო დავალება მისცეს მატა ჰარის და ამ დავალების შესრულებისთვის უნდა გამგზავრებულიყო მადრიდში. მაგრამ პარალელურად მატა ჰარის ცხოვრებაში ხდება ძალიან საინტერესო ამბები. და ეს ამბავი არის დაკავშირებული მის პირად ცხოვრებასთან. მატა ჰარი პოპულარული, ეგზოტიკური, იდუმალი, ლამაზი ქალი, რომელსაც ბევრი საყვარელი ყავს, მაგრამ არის 40 წლის, მიმზიდველი ძალიან. აი ამ ზუსტად ამ პერიოდში 16 წელს მას შეუყვარდა 23 წლის რუსი ოფიცერი ვადიმ მასლოვი, რომელიც მსახურობდა რუსეთის ჯარში, ფრონტზე იყო დაჭრილი, იმყოფებოდა პარიზში ჰოსპიტალში და აი ჰოსპიტალიდან გამოსულმა გაიცნო მატა ჰარი და მატა ჰარის თავდავიწყებით შეუყვარდა ეს რუსი ოფიცერი. დაახლოებით 2 თუ 3 კვირის განმავლობაში გრძელდებოდა ეს დაუვიწყარი რომანი და შემდეგ ვადიმ მასლოვი გაქრა. რო ხდება ხოლმე ცხოვრებაში, ეს კაცები უცებ რო ქრებიან, რაღაცა მიყვარხარ გიჟდები და მე რო არ არიან. ესეთი ამბავია, მაგრამ მოდით დაუბრუნდეთ მატა ჰარის ჯაშუშურ მოღვაწეობას. ესე იგი, ფრანგებმა მისცეს რაღაცა უმნიშვნელო დავალება, 1916 წელია, მატა ჰარი მიემგზავრება მადრიდში. და შემდეგ, აი აქაც ბევრი გაურკვეველი ამბავია, დაუზუსტებელი, ბევრი რამ, რაც შემდეგ უკვე გამოძიების დროს რაც ირკვეოდა, დღეს ისტორიას არ დარჩა, ზუსტად ესე იყო თუ არა, არ ვიცით, მაგრამ ეს სახელი რო დარჩა ისტორიას, ეს ცხადია. შემდეგ ფრანგებმა რაღაცნაირად მოიპოვეს რადიოგრამა გერმანელი რეზიდენტისგან, სადაც იყო ნათქვამი, რომ მატა ჰარი მადრიდში ჩასვლის შემდეგ შეხვდა გერმანული დაზვერვის წარმომადგენლებს და განუცხადა, რომ ეხლა დაიწყო მუშაობა ფრანგებზე. და ეს ფრანგებისთვის იყო იმის აღიარება, რომ კი ორმაგი აგენტი, მაგრამ სინამდვილეში მატა ჰარის უნდოდა მუშაობა გერმანელებზე და არა ფრანგებზე. ამიტომ, როდესაც მატა ჰარი დაბრუნდა პარიზში და ეს იყო 1917 წლის 13 თებერვალი, იგი დააკავეს. გამოძიების დროს მატა ჰარი კატეგორიულად უარყოფდა თავის დანაშაულს. ამბობდა, რომ არა, მას უნდოდა ფრანგებზე მუშაობა, უფრო მეტიც ის ამბობდა, რომ არავითარ შემთხვევაში არ იყო გერმანელების ზვერავი. არის დოკუმენტურად არის დადგენილი ერთი ეპიზოდი მის საქმეში და ეს მან აღიარა, რომელიც ეხებოდა იმას, რომ ამსტერდამში ერთ-ერთი წასვლის დროს 20,000 ფრანკი მას გადასცა გერმანიის კონსულმა ამსტერდამში, ჰოლანდიაში. მაგრამ მატა ჰარი ამას ხსნიდა, რითი ამბობდა, რომ რამდენიმე დღით ადრე მან დაკარგა საკუთარი ბარგი. ამ ბარგში იყო მისი სასცენო კოსტიუმები, ზოგადად მისი კაბები, სამკაულები და ამბობდა, რომ მთელი ამ ბარგის ღირებულება 4-ჯერ უფრო ნაკლები იყო, ვიდრე ის 20,000 ფრანკი, რომელიც მიიღო და ნამდვილად ამას აღიარებდა, რომ ნამდვილად მიიღო გერმანელი კონსულისგან. კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი გამოძიებასთან დაკავშირებით იყო ის, რომ მისი ადვოკატი, მატა ჰარის ადვოკატი, იყო ძალიან ცნობილი ადვოკატი, იურისტი მაშინ საფრანგეთში, პარიზში, ვინმე ალფრედ კლუნე. ალფრედ კლუნე იყო მატა ჰარის დიდი თაყვანისმცემელი და ერთ დროს მისი საყვარელი და ეტყობა ბოლომდე უყვარდა მატა ჰარი და ამიტომ გამოძიების დროს ალფრედ კლუნე შესთავაზა მატა ჰარის, რომ ეთქვა, რომ არის ფეხმძიმე და აპირებდა, მზად იყო, რომ ეთქვა, რომ მომავალი ბავშვის მამა თვითონ იყო, მაგრამ მატა ჰარი მამაზე უარი თქვა.
პროცესი გრძელდებოდა რამდენიმე დღის განმავლობაში და მატა ჰარის გამოუტანეს ყველაზე მძიმე განაჩენი. სიკვდილით დასჯა ჯაშუშობისთვის. მძიმე განაჩენი იყო ნამდვილად, უფრო მეტიც, აი მატა ჰარის ბიოგრაფები, ზოგადად ისტორიკოსები წერენ, რომ მშვიდობიანი დრო რო ყოფილიყო, სიკვდილით არ დასჯიდნენ ნამდვილად, მით უმეტეს, რომ ბევრი რამ არც დაუმტკიცდა. მაგრამ ჯერ კიდევ მიმდინარეობდა ომი და ამიტომ, ესე ვთქვათ, ომის კანონებით დასაჯეს და ამიტომ გამოუტანეს ესეთი მძიმე განაჩენი. ნიდერლანდების მთავრობამ თხოვნითაც მიმართა საფრანგეთის მთავრობას შეწყალების თხოვნით, მაგრამ საფრანგეთის მაშინდელმა პრეზიდენტმა რაიმონ პუანკარემ უარი თქვა ამ თხოვნაზე. მატა ჰარი დახვრიტეს 1917 წლის 15 ოქტომბერს. არსებობს ლეგენდა, რომ აი ამ დახვრეტაში მონაწილეობდა 12 ფრანგი ჯარისკაცი. და მხოლოდ ერთმა მატა ჰარის ესროლა გულში. სხვები ჰაერში ისროდნენ, რადგან ვერ ესროლეს აი ამ ლამას ქალს. მატა ჰარიმ კი კოცნა გაუგზავნა ჯარისკაცებს. აი ეს იყო ესეთი ისტორია ცნობილი ქალის და ცნობილი ჯაშუშის, რამდენად იყო ჯაშუში, რამდენად ფასეულ ინფორმაციას გადასცემდა გერმანელებს, რომელთანაც ნამდვილად ჰქონდა რაღაცა ურთიერთობა, იმიტომ რომ მათ შორის მისი საყვარლებიც იყვნენ. ეს არ ვიცი, დღემდე ჩვენ ზუსტად არ ვიცით, მაგრამ მისი სახელი ისტორიაში ნამდვილად დარჩა. აი თუ მატა ჰარიზე ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს, თუ არ ვართ ბოლომდე დარწმუნებულები, რამდენად ისეთი სერიოზული ჯაშუში და მზვერავი იყო ეს ქალბატონი, ჩვენი სიის მეორე ნომერი ნამდვილი ლეგენდაა ჯაშუშურ სამყაროში. მაშასე რიჰარდ ზორგე. ბუნებრივია, სანამ დავიწყებდი ამ ეპიზოდზე მუშაობას, მე ნამდვილად მსმენია რიჰარდ ზორგეს სახელი. ძალიან ცნობილი მზვერავი იყო, მაგრამ ძალიან ბევრი საინტერესო ფაქტი აღმოვაჩინე ამ ადამიანზე და ბევრი რამ მასზე ნამდვილად არ ვიცოდი და ძალიან მინდა რომ გაგიზიაროთ აი ეს ინფორმაცია. მაგალითად, მე წარმოდგენა არ მქონდა, რომ რიჰარდ ზორგე, გერმანელი, დაიბადა ბაქოში. უფრო სწორედ დაიბადა სოფელ საბუნჩიში, რომელიც დღეს არის ბაქოს ტერიტორიაზე. აზერბაიჯანში. რატომ? იმიტომ რომ მამამისი იყო ინჟინერი და იმ წლებში დაიბადა რიჰარდ ზორგე დაიბადა 1895 წელს და იმ წლებში მამა მუშაობდა ნობელების კომპანიაში. ნავთობ ბიზნესში იყო ჩართული. ნობელების შესახებ ჩვენ გიყვებოდით ეპიზოდში, რომელიც ეხებოდა ნობელის პრემიას, თუ არა გაქვთ ნანახი, გირჩევთ რომ ნახოთ. მაშასე რიჰარდ ზორგე, მამამისი ინჟინერი, გერმანელი, მუშაობს აზერბაიჯანში, ნობელების კომპანიაში, დედა, ესეც არ ვიცოდი, იყო რუსი, ნინა კობელევა, რომელიც მამამ, გუსტავ ზორგემ, გაიცნო რუსეთის იმპერიაში მუშაობის დროს. როდესაც რიჰარდს შეუსრულდა 3 წელი, ოჯახი დაბრუნდა გერმანიაში. იქამდე, იმასაც ვიტყვი, რომ უბრალოდ შემდეგ უკვე რიჰარდ ზორგე ამბობდა, რომ მეო შემიძლიაო ჩავთვალო საკუთარი თავი აზერბაიჯანელად. მაგრამ აზერბაიჯანული ენა არ იცოდა, სულ 3 წლამდე ცხოვრობდნენ აზერბაიჯანში, არც რუსული იცოდა კარგად, სხვათა შორის რუსული უკვე შემდეგ ისწავლა და რუსულად, როგორც წერენ, ისეთი ძლიერი გერმანული აქცენტით საუბრობდა. მოკლედ 3 წლის რიჰარდ ზორგე ოჯახთან ერთად მიდის გერმანიაში. იქ წავიდა სკოლაში, სწავლობდა სკოლაში და 1914 წელს ისევ და ისევ პირველი მსოფლიო ომის პერიოდია, 14 წელს დაიწყო პირველი მსოფლიო ომი და ახალგაზრდა რიჰარდ ზორგე, რომელიც უკვე ამთავრებდა სკოლას, მაგრამ ატესტატი ჯერ არ აუღია, გაემგზავრა ფრონტზე. ზორგემ იმდენად გამოიჩინა თავი ფრონტზე თავისი სიმამაცით, რომ იგი დააჯილდოვეს რკინის ჯვრით.
გერმანელებმა მეორე ხარისხის რკინის ჯვრით. სამჯერ იყო დაჭრილი და აი მესამე ჭრილობა აღმოჩნდა ძალიან მძიმე, ამიტომ ჰოსპიტალიდან გამოსვლის შემდეგ და ცხოვრების ბოლომდე რიხარდ ზორგე იყო კოჭლი, ერთი ფეხი მას უფრო მოკლე ჰქონდა ვიდრე მეორე. მაგრამ აი ზუსტად იმ ჰოსპიტალში, სადაც იწვა, ქალაქ კენიგსბერგში, დღეს ამ ქალაქს ქვია კალინინგრადი, იმიტომ რომ უკვე მეორე მსოფლიო ომის მერე გადავიდა საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, კენიგსბერგში მან გაიცნო მემარცხენე სოციალისტები. ხო, ძალიან მოეწონა ეს იდეები, რომელსაც მემარცხენე სოციალისტები მას უზიარებდნენ და უკვე ჰოსპიტალიდან რიხარდ ზორგე გამოვიდა სულ სხვა ადამიანი. ამას თვითონაც ამბობდა, შემდეგ წერდა, რომ აი სულ სხვა ადამიანი გამოვედიო, წერდა ომმა კომუნისტად მაქციაო. ნუ არ ვიცი, ხო, ხდება ესეთი ამბები, მაგრამ ჰოსპიტალიდან გამოსვლის შემდეგ უკვე ფრონტზე აღარ დაბრუნდა 1916 წელს დაამთავრა სკოლა და აიღო ატესტატი და ჩააბარა ჯერ ბერლინის უნივერსიტეტში, შემდეგ კი კილის უნივერსიტეტში, რომელიც დაამთავრა 3 წელიწადში. მას ჰქონდა 2 დიპლომი ეკონომისტის და პოლიტოლოგის. აქვე ვიტყვი, რომ რიხარდ ზორგე ახალგაზრდობიდანვე იყო უაღრესად განათლებული ადამიანი. და ჰქონდა საერთოდ ენციკლოპედიური ცოდნა სხვადასხვა სფეროებში და გარდა ამისა იყო პოლიგლოტი, იმიტომ რომ მშობლიური გერმანულის გარდა ფლობდა ინგლისურს, ნორვეგიულს, ფრანგულს, ჩინურს, იაპონურს და რუსულს. იმ წლებში სწავლა კი დაამთავრა, მაგრამ ეს რევოლუციური კომუნისტური სოციალისტური იდეები არ დავიწყებია, ამიტომ აი აქტიურად ჩაება აი ამ საქმიანობაში, რევოლუციურ კომუნისტურ საქმიანობაში. 19 წელს ოფიციალურად შევიდა კომუნისტურ პარტიაში გერმანიაში და ძალიან აქტიურად იყო დაკავებული პროპაგანდით. ესეთი კომუნისტური პარტიის პროპაგანდისტი გახდა. როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, მაგრამ ეს არის. მაშინ იმ დროს ეს იდეები იყო საკმაოდ პოპულარული. 23 წელს, 1923 წელს კომუნისტური პარტია გერმანიაში აგრძალეს, მაგრამ ზორგე არ გაჩერებულა, მან გააგრძელა იატაკქვეშა საქმიანობა, ესწრებოდა ყრილობებს, სადაც ჩამოდიოდნენ გერმანიაში და სხვა ქვეყნებში, სადაც ჩამოდიოდნენ სხვადასხვა ქვეყნების დელეგატები, კომუნისტები და აი ერთ-ერთ ესეთ ყრილობაზე შეხვდა კომუნისტებს საბჭოთა კავშირიდან, რომლებმაც დაპატიჟეს საბჭოთა კავშირში. პირველად რიხარდ ზორგე ჩავიდა მოსკოვში 1924 წელს და უკვე 1 წელიწადში იგი გახდა საბჭოთა კომუნისტური პარტიის წევრი. გარდა ამისა, იგი თანამშრომლობდა კომინტერთან, კომუნისტურ ინტერნაციონალთან. ნუ რას აკეთებდა, აქვეყნებდა, კარგად წერდა და შემდეგ ეს გამოადგება ნამდვილად, წერდა სტატიებს მომავალ რევოლუციაზე გერმანიაში, ასევე იყო პროპაგანდით დაკავებული, აგრძელებდა პროპაგანდისტულ საქმიანობას, დადიოდა სხვადასხვა ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, დანიაში, ნორვეგიაში, დიდ ბრიტანეთში. 1929 წელს რიხარდ ზორგე გახდა მუშათა და გლეხთა წითელი არმიის სადაზვერვო დეპარტამენტის თანამშრომელი. სანამ წავიკითხე ნამდვილად და ცოტა დავიღალე უკვე. აი ამ პარტიის უკვე აქ იწყება მისი სერიოზული საქმიანობა, მზვერავის, ჯაშუშის საქმიანობა. მაგრამ მთავარი ოფიციალური მისი საქმიანობა იყო ჟურნალისტობა. 30 წელს რიხარდ ზორგე გაემგზავრა ჩინეთში, უბრალოდ ქალაქ შანჰაიში. მივლინებით ოფიციალურად როგორც ჟურნალისტი, სინამდვილეში კი იქ ასრულებდა საბჭოთა დაზვერვის დავალებებს და ზუსტად მაშინ მან მიიღო ეს ფსევდონიმი თუ კოდური სახელი, ჯაშუშური სახელი რამზაი. ესე იყო ცნობილი ჯაშუშურ სამყაროს მერე გახდა ცნობილი. შანხაი იმ წლებში იყო თავისუფალი ქალაქი, აი დაახლოებით როგორც არ ვიცი დღეს ჰონკონგი, ხო? სადაც იყრიდნენ თავს სხვადასხვა ქვეყნების მზვერავები.
ბევრი სხვადასხვა ქვეყნის მზვერავი მოქმედებდა შანხაიში. ჩინეთში, როგორც გითხარით, ის ოფიციალური ვერსიით ჩამოვიდა იმისთვის, რომ დაეწერა სტატიები ჩინეთის სოფლის მეურნეობაზე, რასაც წარმატებით აკეთებდა გერმანული აუდიტორიისთვის, პრესისთვის. სინამდვილეში ის ასრულებდა საბჭოთა დაზვერვის დავალებას, კონკრეტულად მათ აინტერესებდათ ჩანკაიშის მთავრობის საქმიანობა და საერთოდ მომავალი პერსპექტივები. მთელი აი ამ წლების, მთელი რამდენიმე წლის განმავლობაში, სანამ იქ იმყოფებოდა, ზორგემ გადასცა მოსკოვს დაახლოებით 600 უმნიშვნელოვანესი შეტყობინება. მაგრამ პარალელურად, ნიჭიერი კაცი იყო ნამდვილად, პარალელურად წიგნიც კი დაწერა ჩინეთის სოფლის მეურნეობაზე. არსებობს ეს წიგნი. ძალიან ბევრ საიდუმლო, მნიშვნელოვან ინფორმაციას ის იძენდა საუბრებში ელჩებთან, სამხედრო მაღალჩინოსნებთან, სამხედრო ატაშეებთან. ხო, რა და კომუნიკაციის უნარი ნამდვილად ჰქონდა. თან ზორგე იყო მომხიბვლელი ახალგაზრდა კაცი, ეს კოჭლობა ნამდვილად არ უშლიდა ხელს. ადვილად შედიოდა კომუნიკაციაში, ბევრი კონტაქტი, ინტელექტუალი, როგორც მასზე წერს მისი ერთ-ერთი ბიოგრაფი, ვინმე ოუენ მეთიუსი. ამიტომ ხშირად დადიოდა კაფეებში, ბარებში, მუსიკ ჰოლებში, დენსინგ ჰოლებში, ბორდელებშიც. შემდეგ, როდესაც გადავა იაპონიაში, იქ, როგორც ამბობენ, დაახლოებით 50 საყვარელი ყავდა. ხო, ესეთი. და გარდა ამისა, ჰქონდა გატაცება მოტოციკლები და ძალიან უყვარდა სწრაფად სიარული მოტოციკლებით, არაერთ ავარიაშიც მოყვა. მაგრამ მაინც აგრძელებდა, ესეთ ჰობი ჰქონდა. მოკლედ 1933 წელს რიხარდ ზორგე გადადის საცხოვრებლად, რაც თავია სამუშაოდ იაპონიაში. მაშინ იგი მუშაობდა ფრანკფურტერ ცაიტუნგის კორესპონდენტად და ისევ წერდა რაღაცა პოლიტიკურ სტატიებს, ეკონომიკაზე წერდა, მაგრამ ასევე დაიწყო მუშაობა გერმანიის საელჩოში პრეს-ატაშედ. იქაც უზარმაზარი წრე გაიჩინა მეგობრების, ნაცნობების, კონტაქტების. აქ ვიტყვი ერთ რამეს. როდესაც ვამზადებდი ამ ეპიზოდს, დავფიქრდი იმაზე, რომ ჯაშუშების ცხოვრებაში, მათ საქმიანობაში, კონტაქტები პრინციპში ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც ჩვენთვის, ჟურნალისტებისთვის. თუ ბევრი კონტაქტი გყავს, ეს ძალიან გეხმარება წარმატებაში, ჟურნალისტიკაში, ჩვენს პროფესიაში. რაც შეეხება მის დავალებას საბჭოთა დაზვერვის მხრიდან, ერთ-ერთი მთავარი დავალება იყო აგენტთა ქსელის შექმნა, რაც ზორგემ ძალიან წარმატებულად შეასრულა და ნამდვილად შექმნა ეს დიდი ჯგუფი, დიდი ქსელი აგენტების. იქ შედიოდნენ ჟურნალისტები, მხატვრები, არტისტები, 160-მდე წყარო ყავდათ ამ ადამიანებს და რაც მთავარია, მნიშვნელოვანი ინფორმაციის შეგროვება იაპონიის მთავრობის პოლიტიკაზე, პოლიტიკურ სამხედრო გეგმებზე. 30-იანი წლების ბოლოს მოსკოვში გადაწყვიტეს, რომ გამოეწვიათ ზორგე მოსკოვში, როგორც თვითონ უთხრეს კონსულტაციებისთვის, მაგრამ ზორგემ იცოდა იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა მოსკოვში, ზოგადად საბჭოთა კავშირში 30-იანი წლების ბოლოს. კარგად იცოდა იმ რეპრესიების შესახებ და იცით რა, პირდაპირ ვიტყვი, რომ საბჭოთა კავშირი, საბჭოთა დაზვერვა, KGB მოდით აქვე შევთანხმდეთ, რომ დღეს რამდენიმე აბრევიატურას გამოვიყენებ ამ ისტორიების მოყოლისას. KGB და მოდით ესე ვიტყვი, რომ ყოველ ჯერზე არ თქვა KGB რუსულად комитет государственной безопасности, KGB, უშიშროების სახელმწიფო უშიშროების კომიტეტი, ასევე
შემდეგ გმირებზე რო გადავალთ, გამოვიყენებ CIA, Central Intelligence Agency, ცენტრალური დაზვერვის სააგენტო და FBI, გამოძიების ფედერალური ბიურო. და მოდით შევთანხმდეთ, რომ ამ აბრევიატურებს გამოვიყენებ. ბოდიშს გიხდით წინასწარ. რასთან დაკავშირებით გამახსენდა ესე იგი საბჭოთა KGB, მთავარი კურატორი ზორგესი. იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ბოლომდე მაინც არ ჯეროდათ ზორგეს, ბოლომდე არ ენდობოდნენ. და არც სტალინი, რომელმაც კარგად იცოდა, რომ ყავდათ ესეთი აგენტი იაპონიაში, მაინც ბოლომდე არ ენდობოდა ზორგეს. ალბათ ზორგესაც ჰქონდა გარკვეული ეჭვები იმასთან დაკავშირებით, რა შეიძლებოდა მომხდარიყო იმ წლებში 30-იან წლების ბოლოს რომ მართლაც ჩასულიყო მოსკოვში. ამიტომ აი ამ შეთავაზებაზე რომ მივლინებით ჩასულიყო მოსკოვში, ზორგემ თქვა უარი. რაღაცა მოიმიზეზა რომ ეხლა იმდენი საქმე მაქვს და ვერ მოვწყდებიო და ვერ ჩამოვალო, მოკლედ დარჩა იაპონიაში. მაგრამ აი იმ წლებში ის ინფორმაცია, ის შეტყობინებები, რომელსაც ზორგე გადასცემდა ცენტრში, მის ცენტრში, მოსკოვში, ანუ ლუბიანკაზე, ხო? უმნიშვნელოვანესი იყო, თუმცა არსებობს ბევრი მითი ამასთანაც დაკავშირებით. და მთავარი მითი მდგომარეობს იმაში, რომ ზორგემ ზუსტად შეატყობინა მოსკოვს დიდი სამამულო ომის დაწყების თარიღი. მეორე მსოფლიო ომი 39 წელს დაიწყო, რაც შეეხება დიდ სამამულო ომს, როდესაც გერმანია შეიჭრა საბჭოთა კავშირში, ეს მოხდა 1941 წლის ივნისში. არა, ზორგეს ეს არც თარიღი, არც მიახლოებით მაინც არ დაუსახელებია, თუმცა ბევრ შეტყობინებას აგზავნიდა ამასთან დაკავშირებით, ომის დაწყებასთან დაკავშირებით, ომის კი არა, დიდი სამამულო ომის დაწყებასთან დაკავშირებით, საბჭოთა კავშირთან ომის დაწყებასთან დაკავშირებით ბოდიში, ბევრ შეტყობინებას აგზავნიდა, მაგრამ ძირითადად მის შეტყობინებებში თარიღი იყო 41 წლის მეორე ნახევარი, მაშინ როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ყველაფერი დაიწყო 41 წლის 22 ივნისს. ეს არ არის გასაკვირი, რადგან გერმანელები სულ ავრცელებდნენ დეზინფორმაციას ამასთან დაკავშირებით, თან ეს იყო საბჭოთა კავშირსა და გერმანიას შორის ხელშეკრულების დარღვევა, ამიტომ ძალიან რთული იყო იმის გარკვევა ზუსტად რა მოხდებოდა და როდის დაიწყებოდა, ესე იგი, თავდასხმა საბჭოთა კავშირზე, მაგრამ ამიტომ ეს არის მითი. რომ ზუსტი თარიღი მიაწოდა. მით უმეტეს, რომ ძალიან ბევრ შეტყობინებაზე, რომელსაც ზორგე აგზავნიდა მოსკოვში, ედო გრიფი ეს ინფორმაცია არ იმსახურებს ნდობას. მაგრამ ერთი ინფორმაცია, რომელიც მან გააგზავნა მოსკოვში, ამან საბჭოთა კავშირისთვის საბედნიეროდ ნამდვილად დაიმსახურა ამ ინფორმაციამ და შეტყობინებამ ნდობა და ეს ეხებოდა იაპონიის სამხედრო გეგმებს. ზორგეს შეტყობინების მიხედვით იაპონია არ აპირებდა თავდასხმას საბჭოთა კავშირზე 42 წლამდე და მართლაც ესე მოხდა. ამან მისცა საშუალება საბჭოთა კავშირს, რომ გადაესროლათ სამხედრო ნაწილები ციმბირიდან მოსკოვის დასაცავად. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ეს რომ არა შეიძლება მოსკოვი ჩაებარებინათ გერმანელებისთვის. იმდენად სერიოზული შეტევა იყო იმ პერიოდში. კიდევ ერთხელ მინდა წავიკითხო მოკლე ამონარიდი ოუენ მეთიუსის წიგნიდან, მისი ზორგეს ბიოგრაფი იყო. ზორგე არასრულყოფილი ადამიანი იყო, მაგრამ უნაკლო ჯაშუში, მამაცი, ბრწყინვალე და დაუღალავი. ხო, არასრულყოფილი ადამიანი. ჯერ ერთი იმ წლებში დაიწყო სმა, ალკოჰოლთან გარკვეული პრობლემები, ეხლა კი არ გალოთ და კაცი, ეხლა მაშინ ვერ გააგრძელებდა ეხლა ჯაშუშ უსაქმიანობას ნამდვილად, მაგრამ გარკვეული პრობლემები ნამდვილად ჰქონდა. აი ეს გატაცება მოტოციკლებით, ბევრი საყვარელი, ზოგადად რაც შეეხება მის პირად ცხოვრებას, ყავდა
ორი ოფიციალური ცოლი, ერთი პირველი ცოლი იყო გერმანელი, შემდეგ როდესაც იმყოფებოდა მოსკოვში, მან ცოლად მოიყვანა ეკატერინე მაქსიმოვა, რომელიც იყო მისი რუსული ენის მასწავლებელი და ბოლოს უკვე ტოკიოში ცხოვრების დროს, ოფიციალური მეუღლე არ იყო, მაგრამ მისი ბოლო შეყვარებული იყო იაპონელი ისია ჰანაკო. მისი ცხოვრების ბოლო დღემდე ისია ჰანაკო იყო მისი ცხოვრების მთავარი ქალი. 1951 წლის შემოდგომაზე მოხდა ცუდი რამ ზორგეს მიერ შექმნილი აგენტთა ქსელისთვის დააკავეს ამ ქსელის ერთ-ერთი წევრი მხატვარი ეტუკო მიაგი. წამების ქვეშ იაპონელებმა დააკავეს და წამების ქვეშ მან გასცა თავისი მებრძოლები და უკვე 51 წლის 18 ოქტომბერს რიხარდ ზორგეც დააკავეს. რიხარდ ზორგემ ასევე წამების ქვეშ აღიარა კომინტერნთან თანამშრომლობა, მაგრამ ბოლომდე არ უთქვამს, რომ იყო საბჭოთა მზვერავი. ძალიან ბევრი წერს ამაზე, რომ გამომძიებლებზეც კი და შემდეგ მოსამართლეზეც კი ზორგე ძალიან კარგ შთაბეჭდილებას ახდენდა თავისი ინტელექტით, თავისი ქარიზმით და თავისი სიმამაცით. ამიტომ, როგორც წერენ ისტორიულ წიგნებში მასზე, მოსამართლე ტაკადა ტადასის ძალიან გაუჭირდა აი ამ განაჩენის გამოტანა. რიხარდ ზორგე უნდა დაესაჯათ სიკვდილით. 1954 წლის 7 ნოემბერს საბჭოთა მზვერავი რიხარდ ზორგე დასაჯეს, ჩამოახჩეს ციხის ეზოში. ბოლო სიტყვები, რაც მან თქვა სიკვდილამდე, იყო წითელი არმია, კომინტერნი, საბჭოთა კომუნისტური პარტია. რიხარდ ზორგე არის მაგალითი ჯაშუშის, მზვერავის, რომელმაც გადაწყვიტა, გამხდარიყო ის, ვინც გახდა, მხოლოდ და მხოლოდ იდეოლოგიური მოსაზრებების გამო. ანუ სხვა არაფერი მას არ ამოძრავებდა, რომ ემუშავა გერმანელს, ემუშავა საბჭოთა კავშირზე. თავიდან იგი დაკრძალეს ციხის ეზოში, მაგრამ შემდეგ უკვე წლების და წლების შემდეგ, აი მისმა ბოლო შეყვარებულმა ისია ჰანაკომ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მისი ნეშტი გადაეტანათ ტოკიოს ერთ-ერთ სასაფლაოზე. საინტერესო არის ის, რომ რიხარდ ზორგე, აი ესეთი წარმატებული მზვერავი, რომელმაც უმნიშვნელოვანეს ინფორმაციას გადასცემდა რუსეთის საბჭოთა კავშირის დაზვერვას, ხო? უმნიშვნელოვანეს. საერთოდ არ იყო ცნობილი საბჭოთა კავშირში. მასზე არ საუბრობდნენ, საერთოდ ხსენებაც კი არ იყო. ყველაფერი შეიცვალა 60-იან წლებში. როდესაც ფრანგმა რეჟისორმა გადაიღო ფილმი, რომელსაც ჰქვია ვინ ხართ დოქტორ ზორგე და ეს ფილმი ნახა საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის მაშინდელმა გენერალურმა მდივანმა ნიკიტა ხრუშჩოვმა. და ხრუშჩოვზე ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა აი ამ ფილმმა, უყვარდა იმ კაცს კინო, არა მარტო მას, რომ მან გასცა განკარგულება, რომ ფილმი ეჩვენებინათ საბჭოთა კინოთეატრებში. აი 64 წლიდან საბჭოთა კავშირში გახდა ცნობილი რიხარდ ზორგე, ანუ ომის შემდეგ მისი დახვრეტის, ჩამოხრჩობის, უკაცრავად სიკვდილის შემდეგ გავიდა 20 წელი. 64 წელს მას მიენიჭა საბჭოთა კავშირის გმირის წოდება, შემდეგ უკვე დაიწყო წიგნების წერა, ფილმების გადაღება, სკოლაში ასწავლიდნენ ბავშვებს რიხარდ ზორგეზე, ესეთი გმირი, გამოჩენილი მზვერავი, რომელმაც ესე მნიშვნელოვანი ინფორმაციას გადასცემდა
საბჭოთა დაზვერვას, მაგრამ თავიდან ესე ნამდვილად არ იყო. აი რიხარდ ზორგე, ალბათ მე ჩავატარე პატარა გამოკითხვა ოფისში, ვეკითხებოდი, აი ვინ გახსენდებათ პირველ რიგში, როდესაც საუბარი არის ჯაშუშებზე და მზვერავებზე და ბევრმა პირველ რიგში დაასახელა ზუსტად რიხარდ ზორგე. ბუნებრივია მის ცხოვრებაში კიდევ ბევრი საინტერესო რამ იყო, ყველაფერს ვერ მოვყვები, თუ გაინტერესებთ, შეგიძლიათ ნახოთ ფილმები ან წაიკითხოთ წიგნები რიხარდ ზორგეზე. გერმანელზე, რომელიც გახდა საბჭოთა მზვერავი. Ახლავე გადავალთ ჩვენი შვიდეულის შემდეგ გმირზე და ნამდვილად გმირი იყო, მაგრამ აქამდე გეტყვით ისევ და ისევ, გამოგყვევით, მოიწონეთ YouTube-ზე, სხვა სოციალურ ქსელებზე. დიდი მადლობა ყველა ჩვენს მხარდამჭერს, პირველ რიგში შავი ყავა Roasters. იმათ, ვინც შემოგვიერთდა Patreon-ზე და თქვენთვის ჩვენ დღეს სურპრიზი გვექნება, ცოტა მოგვიანებით გეტყვით ამის შესახებ, შემოგვიერთდით Patreon-ზე და პატარა მოკლე განცხადებასაც გავაკეთებ. სტუდია 64 3 წელია მუშაობს კომერციულ პროექტებზე, როგორიცაა გრაფიკული დიზაინი, სოციალური ქსელების სტრატეგიის შექმნა და მართვა. ამიტომ თუ თქვენ ბრენდს ჭირდება ესეთი მსგავსი მომსახურება, მოგმართეთ, მოდით ვითანამშრომლოთ, ისეთი კრეატიული, მაღალი ხარისხის კონტენტი ჩვენზეა. ბევრ ფულსაც ამაში არ ვიღებთ, ამიტომ მოგმართეთ, ესე იგი სტუდია 64 თქვენთვის იმუშავებს. ბმულში არის მეილი, რომელზეც შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და ველოდებით გამოხმაურებას თქვენთვის. ეხლა კი გავაგრძელოთ. თუ რიხარდ ზორგე ნამდვილი ლეგენდა იყო და არის ჯაშუშურ სამყაროში, ჩვენი სიის მესამე ნომერი იყო ადამიანი და არის ადამიანი, რომელიც ნაკლებად არის ცნობილი, მაგრამ მისმა ისტორიამ ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, ისეთი საინტერესო პერსონაჟი იყო ეს ადამიანი, რომ არ შემიძლია არ მოგიყვეთ ამ ადამიანის შესახებ. მაშასე ხუან პუხოლ გარსია, ზედმეტსახელად გარბო. დიახ, გრეტა გარბოს საპატივცემულოდ, ჰოლივუდის ვარსკვლავის გრეტა გარბოს საპატივცემულოდ მიიღო ეს ფსევდონიმი, კოდური სახელი, ზედმეტსახელი. ხუან პუხოლ გარსია დაიბადა ესპანეთში, ბარსელონაში 1912 წელს და იზრდებოდა ლიბერალი მშობლების ოჯახში. მისი მშობლები იზიარებდნენ ლიბერალურ იდეებს. ხوار შეგეშინდათ ამ სიტყვის. ლიბერალები ვინ არიან? ძალიან ხშირად, აი მეც მიწერენ შელიბერალ, მე ვარ ლიბერალი და მოდით აქვე ცოტა გადავუხვევ და ზუსტად წავიკითხავ, ვინ არიან ლიბერალები. ლიბერალები პოლიტიკური და ეკონომიკური მოძრაობის, ლიბერალიზმის მხარდამჭერები არიან, რომლებიც თვლიან, რომ უმაღლესი ღირებულებებია უფლებები, თავისუფლებები და თითოეული ადამიანის ინდივიდუალური ღირსება. ისინი ემხრობიან დემოკრატიას, კანონის უზენაესობას, კერძო საკუთრებას, მეწარმეობის, სიტყვისა და შეკრების თავისუფლებას. მე ნამდვილად ვარ ლიბერალი, რადგან აბსოლუტურად ვიზიარებ აი ყველაფერს, რასაც მოიცავს ეს ტერმინი. შემოგვიერთით ლიბერალები, ვისაც გჯერა გაგვატარეთ. აი ესეთ გარემოში იზრდებოდა პატარა ხუან პუხოლ გარსია. შემდეგ, როდესაც ახალგაზრდა კაცი გახდა, ესპანეთში დაიწყო სამოქალაქო ომი და მიუხედავად იმისა, რომ იყო მტკიცე პაციფისტი, ხუან პუხოლ გარსია გახდა წინააღმდეგობის, დაჯგუფების, მოძრაობის წევრი. თუმცა იარაღი არ უჭერია ხელში. აი ამ თავისი საქმიანობის გამო რამდენიმე თვე ციხეშიც გაატარა. მაგრამ ამ ადამიანის, რომელიც იყო დაჯილდოებული ორი დიდი ნიჭით. ჯერ ეს ერთი იყო, როგორც ჩანს, ძალიან მაგარი მსახიობი. ზუსტად ამიტომ მიიღო შემდეგ ეს ფსევდონიმი გრეტა გარბო და მეორე ძალიან
დამაჯერებლად იტყუებოდა. იმდენად დამაჯერებლად და მოგიყვებით, რომ არავის არც ეპარებოდა ეჭვი იმაში, რასაც ამბობდა ეს კაცი. მაგრამ თავარი ის არის, რომ ხუან პუჰოლ გარსიას ჰქონდა ოცნება, ესეთი მიზანი ცხოვრებაში, რომ გამختარიყო ჯაშუში. და ეს ძალიან უკავშირდებოდა მის პაციფისტურ საქმიანობას. ანუ თვლიდა, რომ ყველაფერი უნდა გაეკეთებინა იმისთვის, რომ ნებისმიერი ომი გაჩერებულიყო და დამთავრებულიყო. აი ზუსტად ამიტომ ხუან პუჰოლ გარსია მივიდა ბრიტანულ დაზვერვაში, Mi-5-ში, Mi-5, Mi-6 და შეესთავაზა საკუთარი თავი ჯაშუშის როლში, მზვერავის როლში. ეხლა თავიდან ძალიან სკეპტიკურად შეხვდნენ ამ წინადადებას, ეხლა რატო უნდა დათანხმებულიყო, საერთოდ out of nowhere, რასაც ქვია, კაცი მოდის და ამბობს, რომ მე ეხლა მზვერავი გავხდებიო. არა. ამიტომ უარით გაისტუმრეს. ამან არ გააჩერა გარსია და უკვე მიმართა გერმანულ აბვერს, გერმანულ დაზვერვას და უთხრა, რომ მეო თქვენზე ვიმუშავებო, მაგრამ რა სინამდვილეში არაპირებდა გერმანელი ჯაშუში გამختარიყო. გერმანელებმა ბრიტანელებისგან განსხვავებით მიიღეს სამსახურში და გადაწყვიტეს, რომ ეს ახალგაზრდა კაცი, ძალიან მონდომებული, ჭკვიანი, უნდა გახდეს ჯაშუში. აი ამის მერე ცოტა ხანი იქ მუშაობდა, არ ვიცი ახლა რამდენად მნიშვნელოვან ინფორმაციას გადასცემდა გერმანელებს, მაგრამ რაღაცა ტიპის ინფორმაციას გადასცემდა. უკვე ისევ დაბრუნდა Mi-5-ში და უთხრა, რომ აი გერმანელებმა ამიყვანესო, აბვერზე მუშაობო, ზვერავი გავხდიო, მაგრამ სინამდვილეში მე თქვენზე მინდა მუშაობა. აი იქ უკვე ბრიტანელები დაფიქრდნენ და ხუან პუჰოლ გარსია აიყვანეს სამსახურში. აი ესე დაიწყო გარსია მუშაობა ორ დაზვერვაზე. ორმაგი აგენტი გახდა, მაგრამ სინამდვილეში გარსია მუშაობდა ბრიტანულ დაზვერვაზე. უსაინტერესო ეს ამბავი მოხდა, როდესაც ამ ადამიანმა ორი დაზვერვა, აბვერი და Mi-5, დაარწმუნა იმაში, რომ შექმნა აგენტთა ქსელი. ამ ქსელს ბრიტანელებმა არაბელი დაარქვეს. ვერც კი წარმოიდგენდნენ, რომ აი ამ ინფორმაციას, ამ შეტყობინებებს, რომელსაც გადასცემდა ორივე სამსახურზე, მხოლოდ ერთი ადამიანი მუშაობდა ამაზე და არა რაღაცა გარკვეული ჯგუფი. მაგრამ სოლო კარიერა ჰქონდა, სოლო მზვერავი გარბო. თავიდან ბრიტანულმა დაზვერვამ ღირებულ ინფორმაციას გადასცემდნენ, რაც ალბათ მათთვის ძალიან დიდ საიდუმლოს არ წარმოადგენდა და მნიშვნელობა ესეთი არ ჰქონდა. გადასცემდნენ თავის აგენტს იმისთვის, რომ გადაეცა გერმანელებისთვის და ზუსტად ამან განაპირობა ის, რომ გარბომ ალარიხმა მოიპოვა უმაღლესი დონის ნდობა გერმანელებში. შიფრები, რომელსაც აგენტი გარბო ალარიხი გადასცემდა ბრიტანულ Mi-5-ს, ეხმარებოდა ბრიტანულ დაზვერვას იმაში, რომ გაეშიფრათ მესამე რეიხის საიდუმლო შეტყობინებები. მაგრამ გარდა ამისა, იმსეთი ნდობით სარგებლობდა გერმანელებში, რომ მისი ვინაობის შესახებ ჰიტლერმაც კი შეიტყოდა. რაღაცა მომენტში ჰიტლერი მხოლოდ მას ენდობოდა, ძალიან ენდობოდა და ამაში დიდი შეცდომა იყო ნამდვილად. 1944 წელია. მეორე მსოფლიო ომის დამთავრებამდე სულ რამდენიმე თვე რჩება და მოკავშირეები ამზადებენ ძალიან სერიოზულ მასშტაბურ ოპერაციას, რომელიც ეხებოდა დესანტის გადმოსხმას ევროპაში. ის რომ ეს მასშტაბური ოპერაცია მზადდებოდა, ამის დამალვა შეუძლებელი იყო ნამდვილად. ამის შესახებ გარბომ გადასცა, ესე იგი, ინფორმაცია გერმანელებს, მაგრამ ისევ და ისევ იმდენად მასშტაბური ოპერაცია იყო, რომ ამას ვერც დამალავდნენ მოკავშირეები. მაგრამ
თავარი ამბავი იყო ის, რომ გერმანელებს გაეგოთ როდის და ზუსტად სად, აი ადგილს ჰქონდა მნიშვნელობა, უნდა გადმოესხათ დესანტი მოკავშირეებს, ამ შემთხვევაში ამერიკელებს, ინგლისელებს და კანადელებს. აი გარსიამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ დაერწმუნებინა გერმანელები, რომ დესანტის გადმოსხმა 44 წელს მოხდებოდა არა ნორმანდიაში, სადაც სინამდვილეში მოხდა საფრანგეთის ჩრდილოეთ სანაპიროზე, არამედ პადეკალეში. სხვათა შორის გენერალი რომელი, ანუ გვარი იყო გასის, სულ აფრთხილებდა ჰიტლერს, რომ არ დაეჯერებინა მხოლოდ ერთი აგენტის, ერთი ჯაშუშის შეტყობინებებისთვის, მაგრამ აი ჰიტლერს ჰქონდა აბსოლუტური ნდობა. გარსიასი თვლიდა, რომ აი ყველაფერი, რასაც ეს ადამიანი გადასცემდა, შეესაბამებოდა სინამდვილეს. და მოხდა ისე, რომ დესანტი მოკავშირეებმა გადმოსხეს ნორმანდიაში, საბჭოთა კავშირმა შეუტია ფაშისტებს, გერმანელებს ბელორუსიდან და ეს ოპერაცია, რომელიც შევიდა ისტორიაში ნეპტუნის სახელით, ან ინგლისელები, ამერიკელები მას D-Days ეძახდნენ, იყო ძალიან წარმატებული ოპერაცია მოკავშირეებისთვის და დიდი როლი ითამაშა ზოგადად მეორე მსოფლიო ომის მსვლელობისას. მიუხედავად ამისა, იგი მართლა ამან გადასცა, რომ პადეკალეში უნდა გადმოესხათ დესანტი, მაგრამ მიუხედავად ამისა, გარბოს ალარიხს მაინც ენდობოდნენ. საინტერესო ის არის, რომ გარდა ამისა ბევრ სხვა ინფორმაციასაც გადასცემდა, ეხლა ბუნებრივია, მაგრამ საინტერესო არის ის, რომ აი ამ წარმატებისთვის ბრიტანეთის უმაღლესი ჯილდოთი დააჯილდოვეს გარბო, ბრიტანეთის იმპერიის რაინდის ჯვარი მიენიჭა. მაგრამ საინტერესო არის ის, რომ გერმანიის ხელისუფლებამ თავის ერთგულ აგენტს ასევე რკინის ჯვარი გადასცა და საკმაოდ დიდი თანხაც, ესე იგი, გადასცეს. აი ესეთი ხა ბევრ დეტალს არ მოყვები ამ ადამიანზე, მაგრამ ბევრისთვის ნამდვილად უცნობ, ჩემთვისაც უცნობი იყო აი ამ პერსონაჟის ვინაობა, საერთოდ არ ვიცოდი, რომ ესეთი ჯაშუში არსებობდა, მაგრამ საინტერესო პერსონაჟი იყო ძალიან და რაც მთავარია, როგორც ვარკვევთ, უდიდესი როლი ითამაშა მთელი მეორე მსოფლიო ომის მსვლელობის დროს. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია გადასცა. აი ესეთი ჯაშუში მზვერავი ხუან პუჰოლ გარსია. ყველაფერი დასრულდა იმით, რომ როდესაც დასრულდა მეორე მსოფლიო ომი, ბუნებრივია მას ეშინოდა, რომ არ მოეძებნა გერმანელებს, შური არ ეძიათ მასზე, ამიტომ რა გააკეთა გარსიამ? საკუთარი სიკვდილი გაითამაშა. და შემდეგ სულ სხვა სახელით წავიდა საცხოვრებლად ვენესუელაში, სადაც ძალიან ბედნიერად ცხოვრობდა, პატარა მაღაზია ჰქონდა და გარდაიცვალა 1988 წელს. აი ესეთი ადამიანი იყო ხუან პუჰოლ გარსია. 2026 წლის 7 იანვარს ამერიკის ერთ-ერთ ციხეში გარდაიცვალა 84 წლის პატიმარი. ეს ადამიანი CIA-ის აგენტი იყო, რომელიც 9 წლის განმავლობაში გადასცემდა ინფორმაციას საბჭოთა კავშირის და შემდეგ რუსეთის უშიშროებას. მაშასე ჩვენი სიის მეოთხე ნომერი, ერთ-ერთი ყველაზე საშიში, მე ვიტყოდი, ჯაშუშების ისტორიაში, ოლდრიჩ ეიმსი. იმ პერიოდში, იმ წელს, როდესაც რიხარდ ზორგე და ხუან პუჰოლ გარსია უკვე მუშაობდნენ მზვერავებად, 1951 წელს დაიბადა ოლდრიჩ ეიმსი. მამამისი მუშაობდა CIA-ში. 59 წელს ოლდრიჩ ეიმსმა ჩააბარა ჩიკაგოს უნივერსიტეტში, სადაც სწავლობდა უცხო ქვეყნების კულტურას და ისტორიას, მაგრამ იმ სტუდენტურ პერიოდში ძალიან გაიტაცა თეატრმა,
და უკვე მეორე კურსიდან ოლდრიჩ ეიმსი გარიცხეს უნივერსიტეტიდან. მამამისმა გაუწია რეკომენდაცია და რაღაცა პატარა სამსახური უშოვა CIA-ში. ეხლა სამსახური ნამდვილად არ იყო აგენტად და ანალიტიკოსად კი არ მუშაობდა ეს ადამიანი. ჯერ რაღაცა ქაღალდებთან ჰქონდა საქმე არასაიდუმლო ინფორმაციასთან, მერე მღებავად მუშაობდა. შემდეგ რაღაცა პერიოდი იყო ჩიკაგოს თეატრის ტექნიკური დირექტორის მოადგილე. არასერიოზული, მაგრამ შემდეგ გააგრძელა სწავლა და უკვე 60-იანი წლების ბოლოსკენ იგი მიიღეს CIA-ში, უკვე დაიწყო იქ მუშაობა, ისევ და ისევ მამის, რომელიც იყო CIA-ის ანალიტიკოსი, რეკომენდაციით. 69 წელს იგი დაქორწინდა ვინმე ნენსი სეგებარძე, რომელიც ასევე მუშაობდა CIA-ში და უკვე იმ წელს ოლდრიჩ ეიმსი გააგზავნეს მივლინებით თურქეთში. მისი დავალება იყო უცხო აგენტების დაქირავება. რეკრუტირება. იქ მუშაობდა 3 წლის განმავლობაში, საკმაოდ წარმატებულად, მაგრამ მივლინების ბოლოსკენ ოლდრიჩ ეიმსს გაუჩნდა პრობლემა და ეს პრობლემა იყო ალკოჰოლთან დაკავშირებული. ამის გამო მას გაუჩნდა პრობლემები ოჯახში და უკვე 3 წლის შემდეგ, როდესაც მეუღლეები დაბრუნდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში, დაცილდნენ ერთმანეთს. პრობლემა დარჩა, ეს გარკვეულ სამსახურშიც კი უქმნიდა გარკვეულ პრობლემებს. მაგალითად, იყო შემთხვევა, როდესაც ოლდრიჩ ეიმსმა მეტროში დატოვა პორტფელი, სადაც იდო ძალიან სერიოზული საიდუმლო დოკუმენტები. მაგრამ გასაოცარი ამბავია, მიუხედავად ამისა, ბევრი წყაროს გავეცანი ფილმები ვნახე ოლდრიჩ ეიმსზე და ნამდვილად ესე იყო, რომ ეს მისი ალკოჰოლთან დაკავშირებული პრობლემები არ უქმნიდა პრობლემებს სამსახურში, რაც ძალიან უცნაურია, მოდით პირდაპირ ვთქვათ. კაცმა პორტფელი დატოვა საიდუმლო საბუთებით მეტროში და ამაზე არც არაფერი. უფრო მეტიც 1991 წელს იგი გააგზავნეს მორიგი მივლინებით უკვე მეხიკოში. მეხიკოში მან გაიცნო მომავალი მეორე უკვე მეუღლე მარია დელ როზარიო. მარია დელ როზარიო იყო კულტურული ატაშე კოლუმბიის საელჩოში და ასევე მუშაობდა CIA-ში. შემდეგ მეუღლეები დაბრუნდნენ, ეს უკვე 83 წელია, დაბრუნდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში და კიდევ ერთხელ მიუხედავად ამ გარკვეული პრობლემებისა, შემდეგ როზარიოც ჩამოვიდა ამერიკაში და გადააქორწინდნენ და მიუხედავად ამ პრობლემებისა, იგი დანიშნეს CIA-ის ერთ-ერთი განყოფილების უფროსად და ეს განყოფილება კურირებდა დაზვერვის CIA-ის ოპერაციებს საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე. გამაოგნებელი ამბავია მე რომ მკითხო, რა ვიცი, საბჭოთა კავშირში მსგავსი რაღაცა ნამდვილად არ მოხდებოდა. იმიტომ კი არა, რომ X-მა არ უყვარდათ, მაგრამ რა ვიცი, ესეთ თანამდებობაზე მოკლედ. ეხლა რა ხდება მის პირად ცხოვრებაში? თავის პირველ მეუღლეს დაშორდა, მოყავს ცოლად, მოიყვანა უკვე ცოლად მარია დელ როზარიო, მაგრამ პირველ მეუღლესთან დაცილების ამ ხელშეკრულების თუ რაღაცა დოკუმენტის, კონტრაქტის მიხედვით 4 წლის განმავლობაში მას უნდა გადაეხადა მისთვის ალიმენტები, საკმაოდ დიდი თანხა. გარდა ამისა, მისი მეორე მეუღლე, ესე იგი მარია დელ როზარიო, იყო შოპინგის მოყვარული. რა დაღუპავს კაცს. რაღაცა უყვარდა ლამაზი კაბები, დიზაინერული ტანის ამოსი, სამკაულები და ამისთვის სჭირდებოდა ფული. ზუსტად ამიტომ და თავიდან ვალებიც ჰქონდა, ზუსტად ამიტომ 1985 წელს და ეს არის საინტერესო მნიშვნელოვანი პერიოდი საბჭოთა კავშირის ისტორიაში. 82 წელს გარდაიცვალა საბჭოთა კავშირის გენერალური მდივანი ლეონიდ ბრეჟნევი. შემდეგ
დაინიშნა მის მერე დაინიშნა იური ანდროპოვი, რომელიც იქამდე იყო კგბ-ს უფროსი, შემდეგ იური ჩერნენკო. ერთ წელიწადში ხდებოდა ეს ამბები, ესე მიყვებოდნენ ერთმანეთს ტელევიზორში, სულ ესე იგი გედების ტბას აჩვენებდნენ. და შემდეგ უკვე 85-ში ყველამ ვიცით მოვიდა პერესტროიკის მამა მიხეილ გორბაჩოვი. მაგრამ 85 წლის დასაწყისში ოლდრიჩ ეიმსმა თვითონ ამერიკაში იპოვა საბჭოთა დაზვერვის რაღაცა წარმომადგენელი, ეხლა ვინ იყო ეს ნამდვილად იცოდნენ და შესთავაზა საკუთარი თავი. უთხრა რომ მზად იყო ემუშავა საბჭოთა კგბ-ზე. გასაოცარი ამბავი, მით უმეტეს რომ სერიოზულ თანამდებობაზე იყო ეს კაცი. მთელ განყოფილებას კურირებდა, ანუ მთელი განყოფილების უფროსი იყო, რომელიც კურირებდა ოპერაციებს საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე. ისევ თავიდან საბჭოთა კგბ-შნიკებმა იფიქრეს, რომ ეს შეიძლება იყოს რაღაცა CIA-ის საიდუმლო ოპერაციის ნაწილი. სკეპტიციზმი, მაგრამ რა მოხდა? პირველი რაც გააკეთა ოლდრიჩ ეიმსმა, რამდენიმე აგენტის გვარი გასცა. ანუ იმ რუსების, რომლებიც მუშაობდნენ ამერიკულ დაზვერვაზე. და როდესაც რუსებმა გადაამოწმეს, შემდეგ ეს ხალხი დაიჭირეს, დააკავეს და გაარკვიეს, რომ ნამდვილად ესე იყო, აი იქ უკვე დაიწყო სრული ნდობა ოლდრიჩ ეიმსის. ზოგადად ვიტყვი, რომ 9 წლის განმავლობაში, სადამ ოლდრიჩ ეიმსი მუშაობდა საბჭოთა კავშირზე და შემდეგ უკვე რუსეთზე, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგაც გააგრძელა მან მუშაობა, მან გასცა დაახლოებით 20 აგენტის სახელი და გვარი და აქედან დაახლოებით 10 დახვრიტეს საბჭოთა კავშირში. გარდა ამისა, მან მისი ინფორმაციის შეტყობინებების მეშვეობით ჩაიშალა 100-ზე მეტი ოპერაცია, რომლის განხორციელებასაც გეგმავდა ამერიკული დაზვერვა. მისი მუშაობა ორმა აგენტად, საბჭოთა ჯაშუშად იყო საშინელი ჯერ ესეთი რეპუტაციული ზიანი მიაყენა ამერიკულ დაზვერვას და საშინელი ჩავარდნა იყო ზოგადად ამერიკული დაზვერვისთვის. იმის გარდა რომ გადასცემდა ამ ინფორმაციას აგენტებზე, ოპერაციებს რაც შეეხებოდა, იგი ასევე გადასცემდა საიდუმლო ინფორმაციას, რომელიც ეხებოდა ამერიკის უსაფრთხოებას, სამხედრო საკითხებს, ეხებოდა ინფორმაციას, რომელიც უბრალოდ ინფორმაციას, რომელიც ეხებოდა იმას, თუ როგორ მუშაობენ ამერიკელი მზვერავები იმისთვის, რომ დაიქირავონ, რეკრუტირება გააკეთონ, დაავერბოვონ აგენტები, როგორ გადმოიბირონ, ესე იგი, ფარდის მეორე მხარეს. და ამიტომ ეს ყველაფერი, რომ იცოდნენ რუსულ საბჭოთა კგბ-ში, მათ ეს ძალიან ეხმარებოდათ მუშაობაში, საქმიანობაში და ძალიან დიდ უპირატესობას აძლევდა. ერთადერთი, რაც ოლდრიჩ ეიმსს ამოძრავებდა, ერთადერთი მიზეზი, რატომაც მან გადაწყვიტა, რომ ეღალატა საკუთარი ქვეყნისთვის და სამსახურისთვის, იყო ჩვეულებრივი ადამიანური სიხარდე. თავიდან, როდესაც მან დაიწყო მუშაობა საბჭოთა კგბ-ზე, აი უკვე პირველ ინფორმაციაში, რომელიც შემდეგ დადასტურდა, აი პირველ აგენტების სახელებში, მას $50,000 გადაუხადეს. მთლიანობაში 9 წლის განმავლობაში სხვადასხვა ციფრი სახელდება, ზოგი თვლის, რომ მას გადაუხადეს $1,500,000, ზოგი კი ეს თანხა თვლის, რომ ეს თანხა ბევრად უფრო დიდი იყო, სამჯერ უფრო დიდი და $4,500,000 სახელდება. ვერ გეტყვით, მაგრამ თუ თავიდან მან გაისტუმრა ეს ვალები, რაღაცა ფინანსური ვალდებულებები, პირველ ცოლთან, შვილების სწავლის ფული, შემდეგ ცოტა დაკარგა ეტყობა კონტროლი, შეიძინა სახლი ვაშინგტონთან, ვაშინგტონის გარეუბანში უბრალოდ, რომელიც $540,000 ღირდა, ასევე შეიძინა ძალიან ძვირად ღირებული წითელი იაგუარი, აი
თვალშისაცემი. ცოლს უყიდა ახალი Honda და როგორც გითხარით, ცოლსაც უყვარდა შოპინგი, სამკაულები, კაბები, ისვენებდნენ ძვირადღირებულ კურორტებზე, სულ დადიოდნენ სხვადასხვა ქვეყნებში. ეს გარკვეულ ეჭვს რაღაცა მომენტში უკვე იწვევდა, მაგრამ ესეთი ამბავია. ამიტომაც მოხდა, რომ რაღაცა მომენტში ამერიკულ დაზვერვას CIA-ში და იქ უკვე FBI-ც შეუერთა ამ გამოძიებას, გაუჩნდათ ეჭვი, რომ ნამდვილად მათ რიგებში არის მოღალატე, ანუ აგენტი, რომელიც გადასცემს მნიშვნელოვან ინფორმაციას მოსკოვში. თავიდან ეს არ იყო 1 და 2 დღის ან კვირის და თვის საქმე, აი ამ აგენტის პოვნა, მაგრამ 1994 წლის 21 თებერვალს Aldrich Amesი დააკავეს. უკვე იმ დროისთვის უკვე თითქმის 1 წელი სხვა სპეციალისტები მუშაობდნენ ამ საქმეზე, სანამ ესე იგი საბოლოოდ არ დაარწმუნდნენ, რომ მოღალატე იყო Aldrich Amesი. თავიდანვე Aldrich Amesმა აღიარა თავისი დანაშაული, თანამშრომლობდა გამოძიებასთან და ეს იყო, ესე ვთქვათ, ესეთი შეთანხმება, რადგან მასთან ერთად დააკავეს მისი მეუღლეც, Maria del Rosario. დააკავეს როგორც ამ დანაშაულის თანამონაწილე და დაადანაშაულეს იმაში, რომ მან იცოდა, რითი იყო დაკავებული მისი მეუღლე. მათ სახლში ჩხრეკის დროს იპოვეს, გითხარით, მარიას ძალიან უყვარდა შოპინგი თქო. კი, იცით როგორ უყვარდა? 500 ესე იგი წყვილი ფეხსაცმელი უპოვეს და ბრილიანტები, სამკაულები, კაბები მათ სახლში. შემდეგ ეს სახლიც ჩამოართვეს, მთელი ქონება, მაგრამ აი ამ შეთანხმების შედეგად Amesმა მიაღწია იმას, რომ Maria del Rosarios მხოლოდ 5 წელი მიუსაჯეს და 5 წელიწადში გამოვიდა ციხიდან. Aldrich Amesის შემთხვევაში ბევრად უფრო მკაცრი იყო განაჩენი და მას გამოუტანეს სამუდამო პატიმრობა. და როგორც გითხარით, აი სულ ცოტა ხნის წინ, 1 თვის წინ, ეს ადამიანი გარდაიცვალა ერთ-ერთ ციხეში. Aldrich Amesი იმდენად ცნობილი პერსონაჟი გახდა, იმიტომ რომ ამის შესახებ შემდეგ გაირკვა, პრესაც წერდა ამაზე, აკეთებდნენ რეპორტაჟებს, დაიწერა წიგნები, გადაიღეს დოკუმენტური ფილმები და არა მარტო, გადაიღეს არაერთი მხატვრული ფილმი და იმათ, ვინც გატაცებულია, ესე იგი, კომპიუტერული თამაშებით, ვეტყვი, რომ კომპიუტერულ თამაშში, რომელსაც ქვია Call of Duty, Black Ops Cold War, იმიტომ რომ Cold War-ს პერიოდში დაიწყო, ცივი ომის პერიოდში დაიწყო თავისი საქმიანობა Amesმა. აი იქ ერთ-ერთი ანტაგონისტის Robert Aldrich's ესე იგი პროტოტიპი არის ზუსტად Aldrich Amesი. აი ესეთი საინტერესო ისტორია აქვს აი ამ ადამიანს, რომელსაც ბევრი სხვა მზვერავისგან, ჯაშუშისგან განსხვავებით ამოძრავებდა მხოლოდ სიხარბე, მხოლოდ ფული. აი ეს იყო ის, რატომაც ეს ადამიანი CIA-ის ერთ-ერთი, რა ვიცი, მაღალჩინოსანი გახდა საბჭოთა აგენტი. Aldrich Amesის ბიოგრაფია და საქმიანობა პირდაპირ უკავშირდება კიდევ ერთი გმირის, ჩვენი დღევანდელი CIA-ის ერთ-ერთი გმირის საქმიანობას, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარი არის ადამიანზე, რომელიც პირიქით ცხოვრობდა საბჭოთა კავშირში და იყო KGB-ს პოლკოვნიკი, მაგრამ მუშაობდა ამერიკულ დაზვერვაზე. მაგრამ აი აქ დადგა სურპრიზის დრო პატრეონელებისთვის. ჩვენო ძვირფასო პატრეონელებო, იმათ მიმართა, ვინც შემოგვიერთდა პატრეონის პლატფორმაზე, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი ეპიზოდის მეორე ნაწილი, სადაც უნდა მოგიყვეთ კიდე 3 ცნობილ მზვერავზე, ჯაშუშზე, შემოგთავაზოთ ექსკლუზიურად მხოლოდ თქვენ.
სამწუხაროდ ბოდიშს ვიხდი იმათთან, ვინც ესე იგი სხვებს, ვინც არ არის დარეგისტრირებული პატრეონის პლატფორმაზე, მაგრამ მეორე ნაწილი იქნება ექსკლუზიურად მხოლოდ პატრეონელებისთვის. დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ, დიდი მადლობა, რომ თქვენ ხართ ჩვენი მხარდამჭერები, რომ თქვენ რა ვიცი, იწონებთ ჩვენს ვიდეოებს YouTube-ზე, სხვა სოციალურ ქსელებზე. მოუყვებით ჩვენი პროექტის შესახებ სხვებს. მადლობა ყველას, ვინც შემოგვიერთდა Patreon-ზე. დიდ მადლობას გწირავთ ამისთვის. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ სტუდია 64-ის საქმიანობის შესახებ. ჩვენ გთავაზობთ აი ამ კომერციულ პროექტებს, სოციალური ქსელების მართვა, დიზაინი, კრეატიული რაღაცა კონტენტი, ყველაფერს ნამდვილად ვაკეთებთ, საკმაოდ კრეატიულად. დაგვიკავშირდით, კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ აღწერაში არის ჩვენი იმეილი. დაგვიკავშირდით, მოდით ვითანამშრომლოთ. დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.